Kidem ertkhal mogesalmobit uqurebt kronikas 9-ze. Msoplio bankma sakartvelos 2024 tsilis ekonomikuri zrdis prognozi gaumjobesa da 7.5%-amde gazarda. Bankma Evropisa da Tsentraluri Aziis regionis ekonomikuri mimokhilo gamoakveqna, romelshit tsarmodgenilia regionis da mashi shemavali kveqnobis ekonomikuri zrdis prognozebi. Angarishis tanakhmet sakartvelos 2024 tsils ekonomikuri zrda 7.5%-s miaghtsavs, rats mnishnolonat aghemateba potentsiur dones da gampirobebuli ikneba shinameurneobis kerzo samomkhmarebul da sakhmets ხარჯებით, ასევე ინვესტიციებით. Მსოფლიო ბანკის წინა პროგნოზით 2024 წელს საქართველოში ეკონომიკური ზრდა 5.2%-ის დონეზე იყო განსაზღვრული. Გრძელდება პოლიტიკური შეფასებების უსის განცხადებაზე. Მართულ გუნჩი აღნიშნავენ, რომ ოპოზიციური პარტიები წინა საარჩევნო მზადების ნაცვლად ხელისუფლების იმიჯის შელახვას ცდილობენ, რითაც ფიქრობენ, რომ არჩევნების შედეგებზე მოახდენენ გავლენას. Თუმცა ქართული ცნების წარმომადგენლების თქმით, ეს არარეალისტურია. Opozițiuri partiei, imi s-a sulat rom teli zalis hveva mimarton, am urceul tan urtier tobaze, uprometat, zalis hveva mimartulia, gargoli, situația bișec naze, radșei leba, gamokanebul ikna, sarčane bișe de gebze, gavlenis mosahte na tik neba, iskuernis karet, gargoli kvedeve bistagegma, tu kuernis șignit, hodas hveva metode bis, gamokaneba, imi s-a tusrom, halhši, gazardon, helvareba, da ukma. Opileba, ხელისუფლების მიმართ. Polit agentura sa araks, sa arčanu gegma araks, programma araks, satkmeli halkistui sa araperi, tavar tavis gegma s romi, si unda čarton sa kartulok mamagla, verambo benim turoaria, anzage buldgomare obaši, cienam šeptkovaši, da izule buliaria, nehla, šetxan, ragac, moigonon ragaca, čaga, keton kalbe čana zarebi, ruamit muachtinon, gaulena sezo sazuga do baze magram, veravitar šedek suvermiatoven, veravis vermu. Cartul este bine sărcinat, banere bine tăziat, nevedeți în sărcinat campanii stuiș, foarte șeșlă. Martor gunchiat, scade benrom radicalul își cupa bine mizaniem, și dobeniți în sărcinat procesi, ceașalon da, celonuri de zăbulă bășeknen. Mati vegan merte bine colectorii națmuzrabi surulia, gade paro sărtașerișo misie bine dade bine gzamulebi. Bolodreepshi განსაკუთრებით ვხედავთ ისტერიულ კამპანიას და მიზანმიმართულ მართველი გუნდის საწინააღმდეგო აქტივობებს, რომლის მიზანიც არის, რომ მშვიდობიანი მიმდინარე წინასაარჩევნო პროცესის დარღვევა მოხდეს და ის განცხადებები, რაც გრძელვადიანმა საერთაშორისო მისიებმა გააკეთეს, მისი გადაფარვა და არასწორი აღქმების ჩამოყალიბება განხორციელდეს. Კოლექტიული ნაცმოძრაობა და მისი ქვედანაყოფები ცდილობენ, რომ ხელი შეუშალონ წინასაარჩევნო გარემოს, შემოიტანონ ხელოვნური დაძაბულობა. Დაძაბულობები, სწორედ ამის გამოხატულება არის მათ მიერ წინასაარჩევნო დაზიანებული ბილბორდები, მნიშვნელოვანია, რომ მათ გადახაზეს სიტყვები, გადაღებეს სიტყვები, არა ომს, ამით ცდილობენ ისინი საკუთარი დანაშაულებრივი ქმედებების გადაფარვას. Ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის მსხვერპლი ბიზნესმენის ბესი ხარძიანის ვაჟმა ბესო ხარძიანმა იმედი ლაივში ნაციონალური მოძრაობის მიერ მისი ოჯახის მიმართ ჩადენილ სისასტიკეზე ვრცლადი საუბრა. ბესო ხარძიანის განმარტებით დაუშვებელია ნაციონალური მოძრაობის და მისი სატელიტი პარტიების დაბრუნება, რადგან ეს მისივე თქმით ძალადობრივი და საშიში პერიოდის დაბრუნების ტოლფასია. Trans bezoharzian magaiera n-am duat armaxendeba mesihesi mohta atzames oritlis mere tatoa sa probile rodesat mohta politicuri tsulebebi daits cu samartlebrui brzola da bolus moklis. Anu, tu kiraime შეიძლებოდა ასე ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის იმ ბოროტი რეჟიმის ყველა საფეხური გაიარა საზოგადოების გარკვეულ ნაწილს და განსაკუთრებით ახალგაზრდებს რომლებიც აი პირდაპირ მნიშვნელობით მოწამლეს ამ ბოროტულმა სისტემამ მოუწოდო რომ სწორი არჩევანი გააკეთონ და ეს არჩევანი არის ის რომ არ დაუჭირო მხარი ნაციონალურ მოძრაობას და მის რაღაცა განშტოებებს Scuisopnis parkში 20 octombrie 20-ზე კონცერტი გამართება თბილისის მერია განცხადებას ავრცელებს, სადაც აღნიშნულია, რომ მსგავსი მასშტაბის პარკი, რომელიც 25 ჰექტარს მოიცავს, დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად გაშენდა. განცხადებაში ასევე ვკითხულობთ 20 ოქტომბერს სხვისუბნის პარკის გახსნის ღონისძიებაზე ჯგუფ მგზავრების კონცერტი არ შედგება. სამწუხაროა, რომ მგზავრებმა ვერ გაუძლო იმ ბულინგს, რაც ლიბერალური ფაშიზმის წარმომადგენლებმა მათ წინააღმდეგ მოაწყვეს. Ამ ფაქტით კიდევ ერთხელ დასტურდება რამდენად მზადარიან ეგრეთ წოდებული რადიკალები ყველაფერი გააკეთონ საკუთარი ქალაქისა და ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ. Რაც შეეხება პარკის გახსნას, ღონისძიება შედგება და თბილისელები თავიანთი ქალაქისთვის მნიშვნელოვან მოვლენას სათანადოდ აღნიშნავენ.
საქართველოს განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის ministrma Alexandre Tsuladzem da შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორმა Nino Tseretelma ეროვნული სასწავლო ოლიმპიადის გამარჯვებულები დააჯილდოვეს ხონესების ფარგლებში 50-მდე მოსწავლე დააჯილდოვდა პირველ ათეულში მოხვედრილ მოსწავლეებს სასაჩუქრო ვაუჩერებით გადაეცათ 2023-24 სასწავლო წელს ოლიმპიადაში 26300-ზე მეტმა მოსწავლემ მიიღო მონაწილეობა დავაჯილდოვეთ 2023-2024 სასწავლო წლის ეროვნული ოლიმპიადის გამარჯვებულები პირველი, მეორე, მესამე ადგილზე გასული მოსწავლეების სხვადასხვა საგნების მიხედვით. ასევე საზოგადოებას მინდა ვაცნობო, რომ იწყება ახალი ოლიმპიადა 2024-2025 სასწავლო წლისთვის. რეგისტრაცია დაიწყება 24 ოქტომბერს, დასრულდება 14 ნოემბერს 18 საათზე და რა თქმა უნდა თვითონ პირველი ტური უკვე ჩატარდება ნოემბრის ბოლოს. მეცხრე კლასიდან გავდივარ ეროვნულ ოლიმპიადაზე და ყოველ წელს სამელში თუ არა ათეულში მაინც ვხვდები, რომელიმე საგნის და წელს მე12 კლასში გავიმარჯვე ბიოლოგიასა და გერმანულში და მიხარია ძალიან. Абстракт.